მოგესალმებით. მე დაჩი ნანობაშვილი ვარ, მათემატიკის მასწავლებელი. დღეს ჩვენ ბავშვებო მიმდევრობებზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ სანამ მიმდევრობებზე ვისაუბრებთ, მანამდე გვაქვს ერთი ამოცანა, რომელიც წინა გაკვეთილზე დავალებათ მოგეცით და ეს ამოცანა უნდა გავარჩიოთ. როგორც გვახსოვს, თერმოსს ავსებდით ადუღებული წყლით, ცხელი წყლით და ჩაიდანი რომ აგვედუღებინა იმისთვის რომ შემდეგ თერმოსში ჩაგვესხა, ამისთვის 3 წუთი და 25 წამი იყო საჭირო. ხოლო თერმოსი რომ გავსებულიყო 4 სავსე ჩაიდანი იყო წყალი საჭირო იმისთვის რომ თერმოსი ბოლომდე სავსე ყოფილიყო. ხვდებით ხომ, ესე იგი 3 წუთი და 25 წამი უნდა შევკრიბოთ, უნდა მივუმატოთ 4-ჯერ ერთმანეთს. მოდი ასე დავფიქრდეთ. წუთები ცალკე შევკრიბოთ, წამები ცალკე. მაშინ 3 წუთი რომ ავიღოთ 4-ჯერ, ეს იქნება 12 წუთი. 25 წამი რომ ავიღოთ 4-ჯერ, ეს იქნება 100 წამი. და პასუხებში ალბათ ხედავთ რომ 13 წუთი იყო, იმიტომ რომ ხშირად ბავშვები ფიქრობენ რომ 12 წუთი და 100 წამი ეს არის 13 წუთი. ავიწყდებათ ერთი რამ, 100 წამი არ არის 1 წუთი. ისევე როგორც 100 წუთი არ არის 1 საათი. ამ შეცდომას უშვებენ, იმიტომ რომ დანარჩენი სხვა საზომი ერთეულები, რაც გვაქვს, მაგალითად მეტრები, მაგალითად კიდევ რა ლარები, კიდევ რა შეიძლება იქ გრამები, აი იქ სულ ხვდება ესე 100 ან 1000 ან 10000, სულ ასეთი რიცხვები. ამიტომ ხშირად ავიწყდებათ ხოლმე რომ წამები და წუთები ეს 100 წამი არ არის 1 წუთი ან 100 წუთი, როგორც თქვი, არ არის 1 საათი. 100 წამი ჩვენ ეს უნდა წარმოვიდგინოთ როგორც 60 და 40. 60 წამი ეს არის 1 წუთი. ესე იგი 12 წუთი და 60 წამი ეს გამოგვივიდა 13 წუთი და კიდევ 40 წამი. ესე იგი სწორი პასუხი ყოფილა მეოთხე. 13 წუთი და 40 წამი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რაც წინა გაკვეთილზე რამდენჯერმე ვთქვი, რომ არ არის სასურველი დროები შევკრიბოთ ქვეშ მიწერით. ანუ 3 წუთი და 25 წამი აი ასე შევკრიბოთ ქვეშ მიწერით. აი მე ამის წინ აღდეგი ვარ, რადგან შესაძლებელია რომ შეცდომა დაუშვათ. ამიტომ ჯობს ზეპირად ვთვალოთ, ვიდრე აი ასე ქვეშ მიწერით. კარგით, ეს დროსთან დაკავშირებით ამოცანები. ახლა როგორც შეგვიპირდით მიმდევრობები. მიმდევრობები სხვადასხვანაირი არსებობს. არის რიცხვითი მიმდევრობები, არის ფიგურებით მიმდევრობები, უბრალოდ მიმდევრობა შეიძლება გამოვიყენოთ ამოცანის ამოსახსნელად და სხვადასხვა. მე შევარჩიე ზუსტადაც სხვადასხვანაირი მიმდევრობები, რომ თქვენ იცოდეთ როდის რა აკეთოთ, როგორი ფიქროთ, როგორ გამოხვიდეთ მდგომარეობიდან, რას დააკვირდეთ და ასე შემდეგ. მოდი ჯერ ნახოთ რიცხვითი მიმდევრობები. მე აქ მაქვს მომზადებული 3 მიმდევრობა და ნელ-ნელა მივყვეთ. პირველ შემთხვევაში გვეკითხებიან რა უნდა ეწეროს აი აქ მეხუთე ხუთკუთხედში. თუ პირველ ხუთკუთხედში გვიწერია 17, შემდეგ 18, შემდეგ 20, შემდეგ 21 და აი აქ რა უნდა იყოს შემდეგი რიცხვი. თუ გნებავთ შემდეგი 2 დავასახელოთ. დანარჩენებს ცოტა ხანი თავი დაანებეთ, მხოლოდ ამაზე იფიქრეთ. გაქვთ თქვენი ვერსია. ფიქრობ არ არის რთული, უბრალოდ აქ საჭიროა დავაკვირდეთ რა მოზდის რიცხვებს. იზრდება. ხო? კი ბატონო, იზრდება, მაგრამ როგორ იზრდება? აბა კარგად დავაკვირდეთ. ამ შემთხვევაში მიემატა რამდენი? მიემატა 1. შემდეგ რამდენი მიემატა? შემდეგ 2 მიემატა. შემდეგ რა მოხდა? მერე ისევ 1 მიემატა. ახლა რისი ჯერია? ახლა 2 უნდა მიემატოს. ესე იგი შემდეგი რიცხვი რა იქნება? 23. კი ბატონო. 20, მოდი აი აქ დავწერ. 23 უნდა იყოს. აი აქ ხომ? კიდევ ერთხელ შევხედოთ. ნახეთ, 17-დან 18 1 დაემატა, შემდეგ 2 დაემატა, შემდეგ 1 დაემატა და ახლა უნდა 2 დაემატოს. ესე იგი 23. შემდეგ რა უნდა დაემატოს? შემდეგ ისევ 1.
და ასე შემდეგ გაგრძელდება ჩვენი მიმდევრობა. მოდი შევხედოთ შემდეგს. აქ ცოტა დიდი რიცხვებია, ისე ვიზრდება. მაგრამ დააკვირდით როგორ იზრდება. დააკვირდით, ნახეთ, მე მგონი რომ ძალიან მალევე მიხვდებით აქ რაშია საქმე და მიხვდებით რა რიცხვი გვაკლია. იყო 15, გახდა 27, შემდეგ გახდა 29, შემდეგ 41. გაქვთ უკვე პასუხი. კარგი, მოდი მეც ნელ-ნელა მიუყვები და ბოლოს მეც ნახავ რას მივიღებ კითხვის ნიშნის მაგივრად. ესე იგი, ვხედავ რომ 15-დან 27 გახდა, ესე იგი დაემატა 12. შემდეგ ვხედავ რომ ისევ 12 ემატება. ზემოთ ცოტა სხვა სიტუაცია იყო, ხო? ჯერ 1 დაემატა, მერე 2, მერე ისევ 1 და მერე ისევ 2 უნდა დაემატა. აქ ისევ 12 ემატება. დავაკვირდეთ, კიდე 12 მიემატა. ესე იგი, გამოდის რომ რასაც ჩვენ ვხედავთ, სულ 12 ემატება. აქედან დასკვნა, ესე იგი, ისევ 12 უნდა დაემატოს. მაშინ კითხვის ნიშნის მაგივრად უნდა ქონდეს 51 დამატებული 12, ანუ 63. აბა ერთი ქვედა მიმდევრობას დააკვირდით, იქ კიდე სხვა რაღაც ხდება. იზრდება, კი ბატონო, სამივე შემთხვევაში იმატებს. მაგრამ ქვემოთ ცოტა სხვანაირად იმატებს. ნახეთ, არიჩქაროთ 6, შემდეგ 10, მერე უცებ 18, მერე 34. უკვე გაქვთ პასუხი. კარგით, მოდი დავაწერ, როგორც წინა შემთხვევებში, პირველად მიემატა 4. შემდეგ მიემატა 8. შემდეგ მიემატა 16. რა ხდება? რა ხდება? წინა დამატებული 2 გდება. ჯერ 4 დაემატა, მერე 2ჯერ მეტი დაემატა, 8. მერე კიდევ 2ჯერ მეტი დაემატა, 16. ესე იგი 2ჯერ მეტი უნდა დავამატოთ ახლაც. 16-ზე 2ჯერ მეტი არის 32, ესე იგი უნდა დავამატოთ 32. რა რიცხვს მივიღებთ? 66. ასეთი ტიპის უამრავი დავალება არსებობს. მე ვერ შევძლებ თქვენ გასწავლოთ და გაჩვენოთ ყველა, იმიტომ რომ ვინც ამ დავალებას ადგენს, რა მოუვა თავში აზრა და როგორ დაალაგებს ამ რიცხვებს, ვინ იცის? ერთი რაც შემიძლია გითხრათ, აი ასე დააკვირდით რა ხდება, დააკვირდით რამდენი ემატება, შეიძლება აკლდებოდეს კიდევაც, შეიძლება იყოფოდეს, მრავლდებოდეს, უამრავი რამ შეიძლება ხდებოდეს, მაგრამ ეს ყველაფერი თქვენ უნდა მოხაზოთ, როგორც აქ მოხაზე, დააწეროთ თავზე რა მოხდა და შემდეგ მიიღოთ გადაწყვეტილება რა იქნება მომდევნო რიცხვი. კარგით, აბა ახლა გადავიდეთ შემდეგზე და აქ უკვე რაღაცა წრეები გვაქვს სხვადასხვა ფერის და გვეკითხებიან რა უნდა იყოსო აი ამ უჯრაში. აბა დააკვირდით ერთი, დააკვირდით ფერებს. მწვანე, მერე ცისფერი, მერე ყვითელი. აბა დააკვირდით რა უნდა იყოს ამ უჯრაში. როდესაც აი ამ დავალებას ვაძლევ ბავშვებს, ყველაზე ხშირად მეუბნებიან რომ უნდა იყოს მწვანე. იცით რატო? იმიტომ რომ აი აქ ჩანს მიმდევრობაში, ჩანს რომ აი ამ იასამნის ფერის შემდეგ მოდის მწვანე და იასამნის ფერის შემდეგ ფიქრობენ რომ მწვანე უნდა იყოს, მაგრამ დააკვირდით აქ ერთი უჯრა. აი სად არის მწვანე ბურთის ადგილი? მე კი მეკითხებიან შემდეგ უჯრაში რა უნდა იყოს. ესე იგი მე მიმდევრობაში უნდა გავარკვიო მწვანეს რომელი მოსდევს. მწვანეს ცისფერი მოსდევს. ესე იგი სწორი პასუხი არის B. აი ასეთ შეიძლება გაგვირთულონ დავალება. გავაგრძელეთ და როგორც გითხარით ეს მიმდევრობები ახლა ამოცანებში გამოვიყენოთ. ნახეთ როგორი საინტერესო ამოცანა. ვედროში 36 ცალი კაკალია და ამ ვედროდან ბავშვები ამ კაკალს იღებენ. მაგრამ რაღაცა მოწესრიგებული წესით იღებენ კაკლებს. ნახეთ როგორ ნუგზარი ყოველ ჯერზე, რამდენჯერაც იქ ხელს ჩაყობს, იღებს მხოლოდ ერთ კაკალს. მათე იღებს მხოლოდ ორს. ყველა ხელის ჩაყოფაზე, რამდენჯერაც არ გინდა მას მოუწიოს ვედროში ხელის ჩაყოფა. სოსო სამს და თოთხს.
ნუგზარის შემდეგ ყოველთვის იღებს მათე, ანუ რიქს იცავენ. მათეს შემდეგ სოსო, სოსოს შემდეგ დათო და ასე შემდეგ. ამ რიქს არ არღვევენ და არც რაოდენობებს ცვლიან. თუ ნუგზარი იღებს ერთს, ის ყველა ხელის ჩაყოფაზე ამოიღებს ერთს. ჩვენ გვეუბნებიან, რომ კაკალს იღებენ მანამ, სანამ ვედრო არ დაცარიელდა. კითხვა არის ასეთი: ვინ ამოიღო ბოლოს კაკალი ვედროდან, თუ პირველად ვედროში ხელი ჩაყო ნუგზარმა? ამ ამოცანის ამოსახსნელად შეიძლება ასე მოვიქცეთ, რომ უბრალოდ დავიწყოთ ამ რიცხვების მიმატება. ესე იგი, ნუგზარმა ერთი, მერე მათემ ორი, შემდეგ მათეს შემდეგ სოსო მოდის სამი, ეს ექვსია ამოღებული, მერე მოდის დათო, თუ არ ვცდები, ხომ დათო ოთხი, მერე ოთხი, ეს ათი ამოიღო, 26 დარჩა. ესე იგი, უკვე ნუგზარის ჯერი მოვიდა, კიდე ერთი, ეს 11, ასე მიუყვეთ და რა თქმა უნდა გავარკვევთ ის ბოლო ვინ არის, ვინც ვედროდან იღებს კაკლებს. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ აქ, რომ ეწეროს არა 36, არამედ 729. ასე უნდა ვიდგეთ და ვთვალოთ, სანამ 729 კაკალს არ ამოვიღებთ, ნუ შეიძლება რამდენიმე საათი გავიდეს, შეიძლება რამდენჯერმე აგვერიოს კიდევაც და თავიდან მოგვიწიოს დაწყება. ამიტომ მე გთავაზობთ, აი ეს ამოცანა, ეს რიცხვები, ეს 1, 2, 3, 4, აი ეს მიმდევრობათ ვაქციოთ. ნახეთ, რას გულისხმობ. პირველად იღებს ნუგზარი ერთ კაკალს, შემდეგ იღებს მათე ორს, შემდეგ სოსო სამს, დათო ოთხს და ეს გრძელდება. ეს ციკლი 1, 2, 3, 4, 1, 2, 3, 4, ეს გრძელდება. კიდევ ერთი, ორი, სოსო სამი, დათო ოთხი და ასე შემდეგ. ნახეთ რა ხდება, აი ეს 1 2 3 4, 1 2 3 4, აი ეს მეორდება. ესე იგი, ერთი წრე რომ დატრიალდება, ანუ ყველა რომ ამოიღებს კაკალს: ნუგზარი, მათე, სოსო, დათო, რამდენ კაკალს ამოიღებენ ისინი? 1 2 3 4, რამდენია? ეს არის 10 კაკალი. ნახეთ, ამის შემდეგ ყველაფერი იწყება თავიდან. ჩვენ შეგვიძლია ასე 10-10 ვთვალოთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, დიდი რიცხვი რო იყოს, ცოტა გაგვიჭირდება. მოდი სხვანაირად დავფიქრდეთ. სულ ამოსაღები არის 36 კაკალი, ხომ? 36-ში მრგვალი ათეული რომელია? 30. ესე იგი, ეს 30 კაკალი რო ამოვიღოთ, ყველაფერი თავიდან დაიწყება. მე წეღან 729 ვახსენე. აქ მრგვალი რიცხვი რომელია? 720. ესე იგი, 720 ცალს რომ ამოვიღებთ, ყველაფერი თავიდან დაიწყება, ხომ? ასე კი არ უნდა მივყვეთ, უკვე ვიცი რომ თავიდან იწყება. ამას დავანებოთ თავიდან, ჩვენ დავალებას მივხედოთ. ესე იგი, 10 20 30, აი ეს რომ ამოვიდა, თავიდან იწყება. ნუგზარი იწყებს ისევ. 30 კაკალი რომ მოვაკლოთ, 6 კაკალი დარჩა. ესე იგი, ნუგზარი 1, მერე მათე 2 და ვინ მყავს აქ? სოსო 3. აი ეს 6 კაკალიც ამოვიღეთ. კი არ ვითვალე თავიდან, უბრალოდ ეს ათები, რაც მეორდებოდა, ათები მოვაკელი და შემდეგ გავყევი ასე 1 2 3. ნახეთ რა ადვილად გამოგვივიდა. რა დამეხმარა? დამეხმარა ის, რომ მე თავიდან დავაკვირდი რა ხდებოდა, როდის იწყებდა აი ეს 1 2 3 4 გამეორებას, რამდენი კაკლის ამოღების შემდეგ იწყებოდა. როდესაც ეს გავარკვიე, მე ძალიან გამიმარტივდა. კიდევ ნახოთ მსგავსი ტიპის ამოცანები. მსოფლიოში ყველაზე მაღალ წვერვალს ხედავთ, ევერესტს, და ასეთი დავალება გვაქვს. ქვემოთ არის მოცემული რაღაც წინადადება, რომელსაც მე, უბრალოდ სიტყვები, რომელსაც მე წავიკითხავ და გვეუბნებიან, თუ ქვემოთ მოცემულ მიმდევრობას, აი ამ სიტყვების მიმდევრობას გავაგრძელებთ, მაშინ რა სიტყვა უნდა ეწეროს შემდეგი?
მოდი ვნახოთ რა წერია. ევერესტი ნეპალშია, სად არის ევერესტი? ევერესტი ნეპალშია, სად არის ევერესტი? ასეთი ტიპის დავალებების დროს თქვენ შინარს მუშეხედავთ, რა წერია იქ. მით უმეტეს რომ თუ დავაკონკრეტებთ, ხო, ნეპალში არ არის, ნეპალისა და ჩინეთის საზღვარზეა ევერესტი. და საერთოდაც რომ ეწეროს, არა ნეპალი, არამედ მადრიდი. სულო არასწორად ეწეროს რაღაც, ხომ? აი ესეთი დიდი შეცდომა იყოს, ხომ? ამას არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ სიტყვებს უნდა შევხედოთ და არა მათ შინაარს. და დავფიქრდეთ, ევერესტი ერთი სიტყვა, ნეპალშია ეს მეორე სიტყვა. როგორც წინადადებას არ შევხედოთ, თორე როგორც წინადადებას რო შევხედოთ, მაშინ სად არის ევერესტი? ნეპალში. მაშინ უნდა უპასუხოთ, რომ ნეპალშია. და ესეც არ იქნება სწორი, ხომ? როგორც გითხარით, ჩინეთის და ნეპალის საზღვარზეა ევერესტი. ამიტომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ მიმდევრობაში, რა სიტყვა მოსდევს სიტყვა ევერესტს. ახლა ნახეთ, ევერესტს მოსდევს სიტყვა ნეპალშია. ისევ რაღაც ფიქრობთ, რომ უნდა იყოს ნეპალშია, სიტყვა ნეპალშია, მაგრამ დავაკვირდეთ, ევერესტი ნეპალშია, სად არის ევერესტი? აი აქ მორჩა ციკლი, როგორც იქ იყო 1 2 3 4 და მე თავიდან იწყებოდა 1 2 3 4. აი აქაც ნახეთ, სად დამთავრდა? აი აქ დამთავრდა და იწყება თავიდან. ევერესტი ნეპალშია, სად არის ევერესტი? აი მეორე ნაწილი დამთავრდა და უნდა დაიწყოს მესამეთ იგივე. კიდევ გაგახსენებთ ისევ წინა ამოცანას, 1 2 3 4 და რითი იწყება? 1 2 3 4 1 2 3 4 და ასე შემდეგ. ესე იგი, თუ დამთავრდა, რითი უნდა დაიწყო? რითიც ვიწყებდით, ისევ იქნება სიტყვა ევერესტი. ხედავთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ავჩქარდეთ, ვეძებოთ ის ნაწილი მიმდევრობაში, რომელიც იწყებს გამეორებას. და ასეთი ტიპის დავალებებში აი ასე გავართვათ თავი. კარგით, კიდევ ერთი მსგავსი, ისევ ევერესტი გვაქვს, წვერვალი, და ნახეთ ამ შემთხვევაში როგორ არის სიტყვა ევერესტი ერთმანეთზეა გადაბმული. და ჩვენ გვეუბნებიან, რომელი ასოა ამ მიმდევრობაში 84-ო. ხშირად მინახავს ასეთი დავალებების ამოხსნის დროს ბავშვები რას აკეთებენ? იღებენ ფურცელს და იწყებენ წერას: ევერესტი და მეორე იწყებენ თვლას 1 2 3 4 სანამ 84 ასოს არ მიადგებიან. ეხა თქვენ წარმოიდგინეთ, აქ 84 კი არა, 884 რომ ეწეროს. ესე იგი 884 ასო უნდა ჩამოვწეროთ და მე იქ ვითვალოთ? არა. ჩვენ უკვე ვიცით რა უნდა ვქნათ. ჩვენ უნდა ვეძებოთ, როდის იწყება გამეორება, ხომ? როგორც 1 2 3 4. მოდი დავაკვირდეთ. ევერესტი მორჩა და დაიწყო ახალი სიტყვა ევერესტი. სიტყვა ამასაც არ მინდა ყურადღება მიაქციოთ. უფრო სწორად ასოებს მივაქციოთ, ხო, ყურადღება: ე, შემდეგ ვ, ე, რ, ე, ს, ტ, ი და თავიდან ე, ვ, ე, რ, ე, ს, ტ, ი. იმიტომ რომ შეიძლება სიტყვა არც იყოს და იყოს რაღაცა გ, ჯ, ხ, ბ, მერე გ, ჯ, ხ, ბ. აი ეს უნდა ვიპოვოთ, რა მეორდება, როდის იწყება გამეორება და რამდენი ასოს შემდეგ იწყება გამეორება. ნახეთ: ე, ვ, ე, რ, ე, ს, ტ, ი. 8 ასო და თავიდან იწყება ე, ვ, ე, რ, ე, ს, ტ, ი. ესე იგი, ყოველი 8 ასოს შემდეგ თავიდან დაიწყება ე, მერე ვ, მერე ე და ასე შემდეგ. აქედან უკვე მე აღარ მომიწევს ამ უსაშველოდ გძელი რაღაცა ასოების ჩამოწერა. ყოველი 8 გაივლის და დაიწყება თავიდან. ეხლა ნახეთ, რას ფიქრობ? 84, ეს არის 80 და 4. ესე იგი, 8 10-ჯერ რომ გაივლის, ეს 8 ასო 10-ჯერ რომ გაივლის, 80 ასო გაივლის და თავიდან დაიწყება.
თავიდან დაიწყება ე ვ ე რ აი ზუსტად ის რაც მე მაინტერესებდა 80-ასო გამეორდა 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 და შემდეგ 400 ე ვ ე რ იყოს თუნდაც 884 800 გაივლის 80 გაივლის და თავიდან დაიწყება შემდეგ ე ვ ე რ ესე იგი ამ შემთხვევაში პასუხი გვაქვს რ ესე იგი 84-ასო იქნება 100 რ კარგით კიდევ ერთი საინტერესო დავალება განსხვავებული იმ დავალებებისგან რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ აქაც არის ისეთი მომენტი როცა საკამათო ხდება ხოლმე სწორი პასუხი ნახეთ რა ხდება როგორ არის დალაგებული დროის მონაკვეთები აი ესეთი შეკითხვა 1 წელი 2 თვე 3 კვირა 6 დღე 15 წუთი 30 წამი და ხშირად ბავშვები მეუბნებიან რომ აქ დალაგებული არის დადობითო იმიტომ რომ აქ საერთოდ არ აკვირდებიან რა სიტყვები წერია 1 რაღაც მერე 2 რაღაც მერე 3 რაღაც მერე 6 მერე 15 მერე 30 იზრდება მასწავლებელო მეუბნებია დაგეთანხმებოდით იმ შემთხვევაში რომ არ იყოს აქ აი ეს ორი სიტყვა დროის მონაკვეთები. ხედავთ რა შეასაქმე? აქ უბრალოდ 1-ს, 2-ს, 3-ს, 6-ს კი არ უნდა დავაკვირდეთ. 1 რა არის? 1 წელი, ეს მთლიანად უნდა წარმოვიდგინოთ. 1 წელი დროის მონაკვეთი. მერე რა მოდის? 2 თვე უფრო ნაკლები. შემდეგ მოდის 3 კვირა, კიდე უფრო ნაკლები. შემდეგ 6 დღე, კიდე უფრო ნაკლები. 15 წუთი, კიდე უფრო ნაკლები და 30 წამი. კიდევ უფრო ნაკლები. ესე იგი, ჩვენი მიმდევრობა დალაგებულია არა ზრდადობით, არამედ კლებადობით. ეს კიდევ ერთი ნიმუში იმისი, რომ არასდროს არ ვიჩქაროთ. გავიაზროთ, რას გვეუბნებიან და შემდეგ გავცეთ პასუხი. შემდეგ, როდესაც გააზრებულია უკვე კითხვა, პასუხი ძალიან მარტივი ხდება ხოლმე. და ბოლოს. ბოლოს. ერთი დავალება, რომელიც შეიძლება აი ამ დღევანდელ ჩვენს თემას ისე კარგად არ უხდება, მაგრამ მინდოდა რომ ესეთი დავალება ჩვენ გაგვერჩია. ნახეთ რა ხდება. 4 კუბი გვაქვს, 2 წითელია, 2 ყვითელი. და ეს კუბები სიგრძეზე უნდა დავალაგოთ. მხოლოდ ეს 4. აქ უკვე მიმდევრობა არ ხდება. ოღონდ გვაქვს წესი. წითელი კუბები ერთმანეთის გვერდით არ უნდა იყოს. ისე უნდა დავალაგოთ და გვაინტერესებს რამდენი ასეთი ვარიანტი არსებობს. ასეთი ამოცანების ამოხსნის დროს მე გირჩევთ რომ ერთი რაღაც ვარიანტი აირჩიოთ, გახყვეთ იმას და ყველა შესაძლო ვარიანტი ამოწუროთ. ახლა ვემიხვდებით რას გულისხმობ. მაგალითად ამ 4 კუბის დალაგება რო დავიწყოთ წითლით. წითელი კუბის შემდეგ წითელი არ შეიძლება პირობის მიხედვით, ხომ? უნდა იყოს აუცილებლად ყვითელი. შემდეგ შეიძლება იყოს წითელი. და ბოლოს ისევ ყვითელი. ახლა მე როგორც გითხარით, წითლით ხო დავიწყე? კიდევ წდი იქნებ გამომივიდეს და წითლით დავიწყო და დავალაგო. წითელი, ახლა წითელს ვერ დავწერ, ყვითელი შემიძლია დავწერო, წითელი მიწერია, ყვითელს გადმოვიტან და წითელი, აი გამომივიდა. მეტი აღარ გამომივა. ამიტომ ახლა შეიძლება დავიწყოთ ყვითლით. ყვითელი. შემდეგ ყვითელს ვერ დავწერ, იმიტომ რომ ბოლოში მომიწევს ორი წითელი და არ შეიძლება. ამიტომ უნდა გავაგრძელო წითლით. შემდეგ წითელს ვერ დავწერ, იმიტომ რომ ორი წითელი ერთად არ შეიძლება, იძულებული ვარ გავაგრძელო ყვითლით. და ბოლოს ისევ წითელი. ახლა ვცადოთ, გამოგვივა მეოთხე ვარიანტი, ვიწყებ ისევ ყვითლით. ყვითლით ვერ ვაგრძელებ, როგორც თქვი, ისევ წითლით უნდა გავაგრძელო, წითლით ვერ ვაგრძელებ, ესე იგი ისევ იგივეს დაწერა მიწევს. გამოდის რომ სულ 3 ვარიანტი არსებობს კუბების დალაგების ამ ასეთი თანმიმდევრობით. ესე იგი სულ 3 ვარიანტი გამოგვივიდა. პირობა გვეუბნებოდა რომ წითლები არ უნდა ყოფილიყო ერთად, ყვითლები შეიძლებოდა. თავარია წითლები არ მოხვედრილიყო ერთად. ახლა დავალება.
ჩაინიშნეთ რიცხვები, გავს ეს დავალება დღეს ამოხსნილ დავალებას, მაგრამ ცოტა უფრო რთულია. ტომარაში არის 100 კანფეტი, გიონია, ანო და მაია ტომრიდან მორიგეობით იღებენ კანფეტებს. ეს რიგი მუდმივად დაცულია. გიო იღებს 2-ს, შემდეგ ნია იღებს 3-ს, ანო იღებს 4-ს, მაია იღებს 5-ს. მოინიშნეთ, თანმიმდევრობა გიო 2, ნია 3, ნიას შემდეგ ანო 4, მაია 5. კითხვა. და თქვა უნდა მექნება, რომ სახში კითხვას დააკვირდეთ, რამდენჯერმე წაიკითხეთ. მე ვფიქრობ, რომ აქ კითხვა ართულებს საქმეს. ვისი ამოღების წინ აღარ დარჩება ტომარაში კანფეტები? ვისი ამოღების წინ აღარ დარჩება ტომარაში კანფეტები? ფიქრობ, რომ უკვე იცით რა უნდა გააკეთოთ? ფიქრობ, რომ თქვენ არ დაიწყებთ ერთისთვის ორის მიმატებას, მერე სამის, მერე ოთხის, მერე ისევ ერთის, მერე ისევ ორის? თუმცა ასეც მიხვალთ სწორ პასუხთან, მაგრამ ჩვენ ბევრად უფრო მოსახერხებელი რაღაცები ვისწავლეთ დღეს. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ და როგორც შევთანხმდით, შემდეგ გაკვეთილს დავიწყებთ ამ ამოცანის გარჩევით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.